გიმნაზია 21-ე საუკუნემ დღეს მზრუნველობა მოკლებული მოხუცები გაიხსენა. მათ ბათუმის წმინდა ეკატერინეს სახელობის სათნოების სავანის ბენეფიციარები მოინახულეს. სხვადასხვა სახის საჩუქრებთან ერთად ახალგაზრდების მთავარი სიურპრიზი საკონცერტო პროგრამა იყო. გიმნაზიის მოსწავლეებმა ლექსები წაიკითხეს, მათთვის სპეციალურად მომზადებული სიმღერები და როგორც ქართული, ისე უცხოური ქორეოგრაფიული ნომრები შეასრულეს. აქტივობის მიზანი სავანეში მცხოვრები მოხუცებისათვის ყოველდღიური ცხოვრების გაალმაზება და იმის გახსენება იყო, რომ ჩვენც დაუბერდებით. Это желание детей. ბავშვების სურვილი იყო მოგვეტანა მცირე დისიკეთეიმ ადამიანებისათვის, რომლებსაც ეს არც ისე მრავლად აქვთ. ჩვენს მოხუცებს ნამდვილად გაუმართლათ, რომ აქ ასეთ კარგ პირობებში არიან, მაგრამ ბავშვების ყურადღება და სითბო არასოდესაა ბევრი. ვუსურვებ ყველა მოხუცს საქართველოში ჰქონდეთ საკუთარი სახლი და იცხოვრონ ოჯახთან ერთად. დღეს ჩვენ მიმღერეთ, გავხართ მათი გულები ჩვენი სიმღერით და მოვადოთ ჩვენს ასე დაუბერდებით და გვინდა რომ ოდნავ რაღაც სიხარული ბედნიერება შეუტანოთ ანოთა ანუ გავახართ მათი გულები. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბავშვებს, რომლებიც მოვიდნენ ჩვენ მოხუცებს მოუტანონ სანოვაგზე, საჩუქრები მოუტანენ, უხარიათ მათ ყოველი საჩუქარი მოსახლეობას ახსოვთ ისინი, მით უმეტეს ბავშვებს, რომლებიც მოდიან საჩუქრებთან ერთად, ასევე ისინი ცირეოდენ კონცერტებსაც მართავენ და ისინი ხალისობენ და ბედნიერები არიან.